წმინდა მგელი ვარ, ვერცხლისფერი დავხარე ვერი. ულუფას ველი შენი ხელით უფალო წმინდა. მე ვარ მძევალი საკუთარი ნიჭის და მცველი. ჩემი ლოცვა მიიღე წმინდად, თაგარონზე ჩემი მოწმე მიელა თვალში. უმეს ტარესი და სასტიკი ნადირის მზერა. მე ვხიბას ავცხი, როცა სხარწოს ველეთი ყვალში. ასეთი არის წმინდა მგლების წავსი და მწმენა. არ მომწამს ფიცის, მაგრამ ის სავსია თას. მე ამ თას ვიცავ, როგორც წმინდა გრამის მცველი მგელი ვარ, მითა გამოცადო სიმცის ფასი. ამ ვეცე და ციტო მომენტს ამისი ნება, ამ გერებს სისკენ, როგორც რუბლებს მომული დევნი. ჩემი ძელია, ზები გრძელი უფალო წმინდა. მე ვარ მძევალი საკუთარი ნიჭის და მწველი. შენ დაბიწ ფელოცო, წმინდა.